გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ბესიკ მენთიშაშვილი და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ახალი პედალი. ეს არის AMT-ს პედლების ახალი სერიიდან, AMT Brixi ქვია, ლიდ პედლები არის და ჩემი ამ შემთხვევაში არის RS ლიდი. ანუ ეს გულისხმობს, რომ პედალი არის ვარიანტი რექტიფაიერის და სოლდანოსი ამპის ვარიანტი. და რატო ვიყიდე ეს პედალი? ალბათ გახსოვთ ამ წარმოებლების მიერ გამოშვებული პედლების წინა სერიები, რომლებიც ასევე წარმოადგენდნენ ლეგენდარული ამპების პედლის ვარიანტებს, ესე რომ ვთქვათ. ესენი იყო P1, P2, R1, R2, Engli, Marshall და ასე შემდეგ. მე მქონდა R1, რომელიც იყო რექტიფაიერის ჰედის სიმულაცია და ეხლაც იგივე მიმართულებით წავედი, რადგან ჩემთვის მისაღები საუნდი აქვს ამ ამს. რას უჩიოდი წინა პედალს, არაფერსაც არ უჩიოდი, ძალიან მაგრადაც ვიყენებდი და საკმაო ხანი მქონდა. ერთი რაც არის უბრალოდ სხვაობა, მე მქონდა ლამპური ჰედი, ბუგერასი სხვათა შორის და არის ის, რომ განსხვავება ძალიან დიდი არის თავისთავად, იქნება კიდევაც ბგერის სატურაციაში, თვითონ ბგერის ფაქტურაში არის დიდი სხვაობა და ამ შემთხვევაში R1-ს რაც აკლდა უბრალოდ იყო ის, რომ აკლდა რასაც აძლევს ლამპური პრეამპი. ბგერას სიგნალს ის აკლდა ჩემი აზრით ჩემ პედალს. და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე შემეძინა ეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დამატებული უკვე ლამპა 12iX7, ამას აქვს Electro-Harmonix-ის ლამპა. ნახე რევიუ, შემთხვევით წავაწყდი, საერთოდ არ ვაპირებდი, რაღაცის ყიდვა მინდოდა პედლების უბრალოდ რეპეტიციისთვის, ის აღარა მაქვს. და წავაწყდი ამას და ძალიან გამიხარდა. ესე იგი რა ხდება? ზომაში არის ძალიან პატარა, როგორც თქვენ ხედავთ. ხო? ამას რომ იყიდით, ესეთი მოდის, პატარა ღილაკი აქვს თავის დამცავი, ხო? რაღაცას რო არ მიელეწოს, ლამპაც რო არ დაილეწოს, ლამპას ძალიან დიდი კაი რკინის კარკასი იცავს, რომელიც იშლება და შეგიძლიათ ლამპა გამოცვალოთ. ეს ღილაკი მოყვება ამას, შეგიძლიათ დააჭიროთ და ამაყად დაადგათ ფეხი და არაფერი არ შეუშლის ამას ხელს. რაც შეეხება, კი ბატონო, ერთი შეხედით ეს ხმის დასაყენ ლეველი, გეინ და ასე შემდეგ, ეს კნოპკები აქვს ძალიან პატარა, სარეგულირებელი, ხო? მაგრამ მე მგონი არც ერთი ჩვენგანი არ გადის stage-ზე პირდაპირ ან სარეწრეში და იქ არ იწყებს საუნდის დაყენებას. ყველა ვინც მიდის, უკვე რაღაც სპეციალიზი აქვს დაყენებული და ამისთვის საკმაოდ მისაღებია, არ ჭირდება ამას ბევრი რაღაცეები. რეები აქვს. გვერდზე აქვს RS mode-ის, ანუ გადამრთველი, პირველ შემთხვევაში გვაქვს სოლდანო, მეორე შემთხვევაში გვაქვს რექტიფაიერი, აუთი გვაქვს დრაივი თუ რაიმე ანუ ბუსტერის სახით თუ ვიხმართ, დრაივის სახით თუ ვიხმართ რაიმე ამპზე და გვაქვს პირდაპირ პრეამპის რეჟიმი, ნუ მე პრეამპზე მიყენია, გვაქვს აუთი, გვაქვს ინი, გვაქვს ეს ორი ცალი პატარა 3 და 5-იანი ჯეკის მაგვარი input output-ები, ეს არის მუშაობს შემდეგნაირად, თუ მაგალითად გვაქვს ორი სხვადასხვა პრეამპის პედალი, შეგვიძლია დავაერთოთ ერთმანეთზე და ერთი ფეხის დარტყმით ჩავსვათ ერთი და გამოირთვება მეორე, ან ჩვენ არ მოგიწევს ერთი ჩართვა და მეორეს გამორთვა. თუ გვინდა რომ ესე მუშაობდეს კვება გვაქვს DC 12 ვოლტი, გარედან პლუსით. თუ თქვენ ხმარობთ პედალ ბორდს და პედალ ბორდის კვებას, იმას იდეაში უნდა გქონდეს 12 ვოლტის კვება. ეს პატარა დამჭერები გამოწეული, რითაც შეიძლება ალბათ დაამაგროთ თქვენ პედალ ბორდზე, თუმცა რავი, ყველა ამაგრებს ერთჯერადი პლასმასის სამაგრები რო არის იმით, ან ფრიცებით, როგორც ხედავთ, პედალბორდს არ გააჩნია არანაირი ძილი, არც რეზინა, არც რაღაც რელიეფური ქვედაპირი აქვს, სწორი რკინა, მთლიანად ეს პედალი არის რკინისგან გაკეთებული და შეგიძლიათ მიაკრათ ფრიცი და დაადოთ ესე, არაფრის მოძრობა არ მოგიწევთ. ფრიცის გარეშე ცოდვაა, გააჩნია ესეთი პატარა გამოწეული დენდის კასეტებს რო კონდათ ისეთი გამოწეული ჩიპსეტი და რისთვის აქვს ეს, როდესაც გადავხედე მე რევიუებს იქ და ვიდეოში რაღაცეებს და ზოგადად წავიკითხე რაღაცეები, ეს მწარმოებლები აპირებენ რომ გამოუშვან თავიანთი პატარა pedal board კონტროლერებით, რაღაცა სადაც მოთავსდება, ჩარჯდება პირდაპირ თქვენი პრეამპ პედლები და შემდეგ კონტროლერით მარტივად გადართავთ და მიიღებთ სხვადასხვა ვარიაციებს თქვენი pedal board-ებისას და მშვენიერია. როგორ მუშაობს და რა ქნა რეალურად ამ ჩემმა ეფექტმა.
ეფექტი მუშაობს ძალიან მაგრად, განსხვავება თავისთავად არის საუნდში, არის თბილი უფრო და უბრალოდ რაც უნდა გაითვალისწინოთ ის არის რომ თუ აპირებთ თქვენ ამ ეფექტის გამოყენებას რეკორდინგის გარდა stage-ს, როგორც ვაპირებ მეც ასევე, ჩემი აზრით იდეალური და სრულყოფილი ვარიანტი იქნება, რომ შეიძინოთ რაიმე პედალი ანუ ამ შემთხვევაში ამათ მე რეკლამირებას არ ვწევ, უბრალოდ თავის საქმეს მართლა აკეთებს და თავის კლასში ესეთი მე არ შემხვედრია არც ერთი პედალი არ შემხვედრია ესეთი. ამ კლასში როგორც უბრალოდ მარტივად ლამპაზე მარტივი პრეამპი. და რაც შეეხება კომბინირებულად თუ რასთან მუშაობს, კარგად, ნებისმიერი კაბინეტ სიმულაციის პედალი რო იყიდოთ, სადაც უკეთესი იქნება რომ იტვირთებოდეს იმპულსები და რატო? ეს კაბინეტ სიმულატორის პედლები არის ძირითადად ორი სახის, რაც მე ვნახე, რაც მოვიძიე. ერთი არის ასეთ პედლები ჩვეულებრივად, რომელთაც არეგულირებ ოთახის ზომას, რაღაც დინამიკის ზომას და მიკროფონის დაშორებას და სხვა არაფერი არ იცვლება. რაღაც ზოგან შეიძლება მიკროფონი იცვლებოდეს იდეაში, მაგრამ ეს ემულაციაა, ხო, რაღაც სიგნალების, მაგრამ არსებობს კიდე პედლები, რომლებშიც იტვირთება აუდიო იმპულსები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რატომ? აუდიო იმპულსებს, მე მაქვს დიდი სია იმპულსების გადმოწერილი, აღარ მაქვს საიდან მოვიძიე, მაგრამ ეს აუდიო იმპულსები არ გამოდის მარტო კაბინეტებიდან. აუდიო იმპულსები არის დასათაურებული პლუს power amp-ებით, თუ რეები აქვს, ხო, ვიცით, რომ ჩვენი გამაძლიერებელი იდეაში თუნდაც rectifier-ი იყიდოთ, ან სოლდანო, ან ნებისმიერი სხვა შედგება პრეამპის გარდა, power amp-ისგან, შიგნით პლუს equalizer-ი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ორი ძირითადი მოთამაშე გვაქვს. პრეამპი გვაქვს ეს და power amp-ი იდეაში აძლევს სიგნალს ასევე თავის ფაქტურას, ხო, ამატებს, მარტო პრეამპი არ არის და იქ უკვე გვაქვს ეს ყველაფერი გათვალისწინებული, ანუ კაბინეტის იმპულსებში ეს ყველაფერი უკვე არის, ანუ იდეაში სადღაც გაიარა ამ სიგნალმა, სადაც აიღეს ჩვენი იმპულსი, ხო? და გვაქვს englis იმპულსებით, ანუ მაგალითად selection-ი vintage 30 რო ავიღოთ, სხვადასხვა ამპის გავლით სხვადასხვა საუნდს იძლევა და ამის მიხედვით იმპულსებიც მრავალფეროვანია. და რატომ მოვაყოლე ეს? როდესაც თქვენ გეკითხებათ ერთი პედალი, შეგიძლიათ იყიდოთ მეორე პატარა პედალი კაბინეტების იმპულსები ჩატვირთოთ. შეგინდა stage-ზე გქონდეთ იდეალური საუნდი. ანუ იმპულსებიდან შეიძლება გახვიდეთ პირდაპირ მიქსერში, აღარ შეახვიდეთ არავის არავის კომპში, არავის ამპში აღარ შეახვიდეთ არანაირი. ზავიას არ გქონდეთ ის საუნდის სცენაზე გადიხართ ორი პედლით და გააქვთ უკვე ის საუნდი, რომელიც თქვენ გინდათ. არანაირი ექსპერიმენტები, იქ არანაირი ზავიასკები, არანაირი მიკროფონი, რომელიც თქვენ გინდათ, ის არ აქვს, ხო? ანუ მაქსიმუმ SM57 გქონდეთ, ხო? იქ დავუშვათ ეგეს არავინ არ დაგახვედრებთ stage-ზე. ანუ საუნდს ვერ მიიღებთ. აი ამით და მეორე პედლით, რომელიც ჯერ არ მაქვს, მაგრამ იდეაში უნდა მქონდეს და ვაპირებ რომ შევიძინო, იქნება ჩემი აზრით იდეალური საუნდი, მანამ სანამ ვიყიდი heads, რომელიც მე მინდა და რომელიც ცოტა ისეთ ბიუჯეტებში ზევით მიდის. და ესეთი პედლისთვის მაგალითად იდეალური ვარიანტი არის, რაც მოვიძიე დავუშვათ რადარი მუერის პატარა ესეთი პედალი, ერთ ცალი ღირაკი და შეგიძლიათ ჩატვირთოთ თქვენი ნებისმიერი საუნდი. მოკლედ, ბევრი ლაპარაკი აღარ გვინდა, მე მგონი პედალს გავეცანი და იდეაში მოდი ვნახოთ, რას გვაძლევს ეს პედალი. პედალი რეალურად